2016 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების განრიგი უკვე ცნობილია. აბიტურიენტებს პირველი გამოცდის ჩაბარება 1 ივლისს მოუწევთ. გამოცდები ქართული ენისა და ლიტერატურის ტესტირებით იწყება. 4 ივლისიდან 5 ივლისამდე გამოცდა ზოგად უნარებში ჩატარდება. უცხო ენას კი აბიტურიენტები 6 და 7 ივლისს ჩააბარებენ. დამატებითი საგნების ჩაბარება აბიტურიენტებს 25 ივლისამდე მოუწევთ. ერთიანი ეროვნული გამოცდების ქვემო ქართლის საგამოცდო ცენტრი რუსთავის მეოთხე საჯარო სკოლა იქნება. აბიტურიენტებს უკვე აქვთ საშუალება გაიცნონ და იცოდნენ თავიანთი სავალდებულო თარჩევით საგნების შესახებ ინფორმაცია. პირველი გამოცდა იწყება 1 ივლისს და მთავრდება 21 ივლისს საერთოდ ეს გამოცდები. 1 ივლისი იქნება ქართული ენისა და ლიტერატურის სავალდებულო გამოცდა.